საზოგადოებრივი მოძრაობა ეროვნულები ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას იწყებენ, როგორც მოძრაობის წევრები განმარტავენ სამომავლოდ, ისინი სხვადასხვა მნიშვნელოვან პრობლემურ საკითხებზე ითანამშრომლებენ. ისინი თემატური ჯგუფების ფარგლებში იმუშავებენ. ეროვნულები და ქართული ოცნების წევრები თანამშრომლობაზე დღეს შეთანხმდნენ. ყველა სამუშაო ჯგუფში, თემატურ სამუშაო ჯგუფში, საზოგადოებრივი მოძრაობის ფარგლებში იქნება სრულად ინკორპორირებული მოძრაობა ეროვნულები, მათი ხედვები, მათი მონაწილეობა ამ პოლიტიკის შემუშავებაში იქნება გათვალისწინებული და ასევე ჩვენ ითანამშრომლებთ სამართლიანი კონკურენტული არჩევნებისთვის შესაქმნელი პირობების, ასე ვთქვათ, კუთხითაც. არის თანამშრომლობაზე ლაპარაკი როგორც მომავალ არჩევნებში, ყველანაირად გვერდზე დაუდგებით ჩვენ ერთმანეთს, უკვე ფაქტიურად ჩვენ ვართ ერთი მთლიანი ძალა.